ლალი ჩხეიძე აცივდა, სამყარო გაცივდა, უშენოდ სიცოცხლე არ მინდა. სული ფორიაკოვს ქეცახის აცივდა, გული არ გაცივდა, მიყვარხარ დაკარგვა არ მინდა. აცივდა, ცა ისევ ატირდა, ატირდა ტირიფი ატირდა, გაწვიმდა ჩემ სულში გაწვიმდა. შენო თერთი დღეც არ მინდა, აცივდა ხმამესმის ტაძრიდან, მეძახი არ ვიცი რა გინდა, გაცივდა ხმაშენი გაცივდა, აცივდა ფიქრებმა გამრიღა, ცრემლებმა გამყიდა, გამყიდა, მიყვარდი, მიყვარხარ რა გითხრა, უშენოდ სამყარო გაცივდა, აცივდა საწოლი გაცივდა, სარეცლის გაყოფა არ მინდა. არდია დღეს ჩემი მეგზური, ღამეებს ვათენებ ფიქრი მკლავს, უცილო ღამეებს რა დათვლის, არ მინდა სიცოცხლე არ მინდა, აცივდა სამყარო გაცივდა. 2020 წელი 29 ოქტომბერი, ლალი ჩხეიძე.